განუგრავა ანანიძემ ძალიან კარგად გადააწოდა. შემდეგ გოქრიაშვილი მიიღებს ბურთი მარჯვნივ, კლიმიაშვილი ცოტა სწრაფა თუ არის საჭირო შეტევა ჩაწოდება საჯარიმოში დარტყმა 1 გოლი არამატრე გადანილი გოლის ავტორი ფრინვალე გოლი კლიმიაშვილის გადაცემის შემდეგ და ანგარიში გაიხსნა ძალიან კარგად ითამაშეს საქართველოსმა ფეხბურთელებმა და აღსანიშნავია როგორც კლიმიაშვილის არაჩვეულებრივი გადაცემა ასევე ბარაბაძის ფრინვალე თაური ანჟის ფეხბურთელმა ხედავთ განმეორებით ამ ეპიზოდს კლიმიაშვილი ჩატოდება და ხედავთ ბარაბაძის არაჩვეულებრივ დარტყმას ფრინვალეს წილში მეკარისაგან მარცხენა კუთხეში უათავსა ბურთი რევაზ ბარაბაძემ და ანგარიში გაიხსნა 1-0 ეს გოლი პირველი ტაიმის ბოლო წუთებში ძალიან მნიშვნელოვანი იყო და ძალიან საჭირო 44 წუთზე გაიტანეს გოლი ქართველმა ფეხბურთელებმა 1-0 კიდევ ერთხელ დიდი სიამოვნებით რევაზ ბარაბაძე გატანილი გოლის ავტორი ძალიან კარგი დასასრული პირველი ასი ერთი შეხებით განუგრავა შეეძლო წინ გაეკეთებინა ბარაბაძე კლიმიაშვილი ძალიან კარგი პასი ივანიშვილი 1-1 მე თვითონ კი საჯარიმოში შემდეგ პასი ანანიძე ვერ დაარტყა დარტყმა 2-2 ანანიძე გატანილი გოლის ავტორი დაიმსახურა ამ ფეხბურთელმა ეს გოლი საოცარი შეხვედრა ჩაატარეს დღეს ქართულმა ახალგაზრდებმა და 2-0 მატჩის ბოლო წუთზე სრული რევანში ესტონეთში წაგებისათვის გილოცავთ ყველას უკვე ამ მართლა ძალიან კარგ გამარჯვებას და უნდა დაბრუნდეს ხალხი სტადიონზე, იმიტომ რომ ხედავთ ქართველი ახალგაზრდები იბრძვიან. ბოლომდე ისინი თამაშობენ და ყველაფერს აკეთებენ იმისათვის, რომ სტადიონზე დააბრუნონ. თუ შემატკივარი, მართლა კარგი შეხვედრა ჩაატარეს ყოველგვარი გადაჭარბების გარეშე. უამრავი საგოლე მომენტი შექმნეს და ორი გამოიყენეს. 2-0 საქართველოს ახალგაზრდებმა ნაკრებმა მოიგო. შეხვედრა უკვე თამამად შეიძლება ითქვას. და აქედან ალბათ ყველანი უკვე ერონულ სტადიონზე, სადაც უკვე ერონული ნაკრებები ჩაატარებენ შეხვედრას და თემურ კეცპაიას დებიუტს ნახავთ დღეს ერონული ნაკრების მთავარი მწვრთნელის პოსტზე. მატჩის ბოლო წუთზე კი ნიკა ძალამიძე გამოდის. თუ მოასწრებს რა თქმა უნდა გამოსვლას.